მოგესალმებით, მე ვარ ჯეჯ ადმინისტრატორი და ეხლა მე თქვენ ამ ვიდეოში გასწავლით ისეთი რაღაცის გაკეთებას, რომ YouTube-დან ვიდეოს დადებას. ეს თქვენ იცით, სხვანაირად HTML კოდებით, მაგალითად დავიჭიროთ ნებისმიერი ვიდეო იყოს, მაგალითად აი ეს. პირველი თქვენ შევით ეგრე. თქვენ შევით აი ეგრე და აკოპირებთ და სვამთ თქვენ აი ასე. გაჩვენებთ ახლა აი ასე სვამთ. ესე ასე არ უნდა ქნათ, იმიტომ რომ ძალიან წერავს, გაჩვენებთ ახლა ორივე და რანაირად წერავს, მაგალითად, შემდეგ ახსნა დავწეროთ, შემდეგ ვერთოთ VV კოდებ პანელში, შემდეგ all codes და აი აქ ეს სკრიპტი დავაკოპიროთ. და ჩავსვათ აი აქ და აი ეს წავშალოთ. და შემდეგ აი ეს დავაკოპიროთ და ჩავსვათ. ეხლა კი გავაკეთოთ ისე თქვენ როგორც შვებით. არა, ჯერ იყოს მაგალითად ესე. აი იყოს გავჩვენებთ ჯერ თქვენ როგორც შვებით ისე მე რო ვქენი აი გამოჩნდება დავაცადოთ. როგორც ხედავთ, დიზაინი არ გაუწელია. გამოჩნდება აქეთ აი არ გაუწელია და არის პატარა. ეხლა კი გაჩვენებთ ისე, რომ თქვენ როგორც დაჩვევით, ისე რანაირად გაწელავს დიზაინს. გაცრევა თავიდან მიცემ. აი არ არის გაწერილი და თქვენ როგორც შვებით, ეხლა ისე გავაკეთოთ. აი თქვენ ისე შვებით. აი გავაკეთოთ ისე. ოკეი. და დამახსოვრება. აი როგორც ხედავთ, არის ცვლილება ძალიან დიდი არის აქ. ამით ეს ვიდეო გაკვეთილი დასრულებულია. თუ რაიმე კითხვები გექნებათ, შემოგვცემთ წერძე და წერთ კომენტარებს, სახით მადლობთ.